Magis am bzibasu megaurio megaxlavard games. Nemesis ida esegi rogorc xedavt tamashobt Rafts. Esegi vitsi ro verxedavt chems facecams da saxies, imitom rom arts ikneba dgavandel videoshi samtskharot. Imitom ro gvekneba esegi dgavandel dges dgavandeli Rafts epizodis voice overi, sadats esegi ikneba kadri gashobuli da me am kadrze voice overs gauketeb da vilaparakeb tu ras gauketeb am tu videoshi. Da kho esegi dgavandel dges wipawe radio ti esegi გემი, კი, სწორად გაიგეთ, ახლა აი ეს ხედავთ, ახლა. Და ხო, ესე იგი, როგორც ვიცი, არის საკმაოდ ბევრი რამ გასაკეთებელი ამ გემზე და გადავწყვიტე, ასე რომ ვთქვათ, voice over გამაკეთეთ და უცებ და უცებ. მორჩენილყავი ამ ეპიზოდს, რადგან 9 საათიანი გამოვიდა და ამიტომ ეგ ნამდვილად არ გვინდა. ესე იგი, დავინახე ეს გემი, ნუ ბევრი ინფორმაცია არ მქონდა ზოგადად ამ გემზე, რა უნდა გამეკეთებინა, როდესაც ვიპოვიდი ამ რადიოთი, მაგრამ გადავწყვიტე, ასე რომ ვთქვათ, შემენახა ის ნივთები, რაც არ მჭირდებოდა, ამიღო ესე რომ ვთქვათ, საჭმელი, რაც არ მჭირდებოდა, მოვიმარაგე ის რაღაცები. Am kwazi gadavedi shemdeg da vetsadem akhlos minsuliqavi am gemtan. Shavedi sheyaragebuli mshildisarit, ar vitsodi ra meldeboda mains qola shemtkhovisvis. Ratomats ara, es ragats gadavtsia ar vitsodi ra iqo simadle ro gitkhat. Nu am otakhshe araferi ar iqo iseti mishnovan, mere uqvebdi am ragatsas meti rajandaba gadavtsie, namdvod ar vitsodi, vints itsit ra gadavtsie gadatsaret kommentarebshi. Avige esegi skrapebi ragats ragatsaebi, esat da es iqo am gem am adgilas. ასაღები, მე ნახე სკარი, რომელსაც კრობარი ჭირდებოდა და ხო, ესე იგი კრობარიც როგორც ხედავთ, ვიპოვე. და ასევე რეკორდერი, რომელიც არ მომისმენია დღევანდელ ვიდეოში. მიხვდი, რომ ამ წინგში გამოჩნდებოდა ეს კრობარი და რაღაც რაღაცეები, ახალი რაღაცეები, იმიტომ რომ ახსოვდა ამ წინგის შესახებ. და როგორც ხედავთ, დაგჭირდა ეს ნივთი ამ კარისათვის. მოამზადე ჩემი შვილისა, რადგან ხმები მესმოდა, რაღაც რაღაც ხმები. ნუ ეხლა კადრში არის მის ალბათ, მაგრამ ნუ მე მესმოდა. ხო, როგორც ხედავთ, ესე იგი გამოჩნდა მუტანტი თხუნელა თუ რა არის, არ ვიცი, წარმოდგენა არ მაქვს რა არსებაც არის ეს. და ხო, ნუ გავლუტე, ესე რომ ვთქვათ, მომცა ხორცი თავიდან ვიფიქრე საკმაოდ საზღრობა ამეთქი. შემდეგ ესე იგი ეს რაღაც ყუთი ავიღე და დავინახე, რომ ამას ბოლტკათერები ჭირდებოდა და გადაწყვიტე, ესე რომ ვთქვათ, მომეძებნა ამისთვის გასახსნელი, აქ იყო საკმაოდ ბევრი პლასტიკი, როგორც ხედავთ. Da nu galutes otakhi araferi saotsreba ari qo, ubrod plastikebi da ragats ragats nivtebi. Gavsho shemdegi otakhisaken ak lurji kasagebi mchirdeba, rogorts miuxti. Da kho ese rotkvat shevedi mere saabazon. Tsiteli kasagebi, tsiteli kasagebi je ar vitsirisvis gamoiqendeba, amiton ubrod gavagzele gza. Akat sakmaot bevri luti iqo, rogorts khedavt es adglits gavlute. Shemkhta ise no ragats tserili, romets ar tsamikitkhaws am videoshi. Shemkhta ase botkateri shemdeg otakhshi da es mekanikuri natselebi, romets ar ცოდი რისთვის მჭირდებოდა, მაგრამ მე და მე გავიგებთ ამას. ისევ და ისევ გავლუტე ეს ოთახი, აქაც დავაკვირდი, რაც მჭირდებოდა და რაც იყო ჩემთვის უცნობი. და ხო, შემდეგ ესე იგი, რა ვთქვათ, ხმები გავიგე სხვა ოთახიდან, არ ვიცოდი რა ხმები იყო, ალბათ ისე თხუნელი სულა ჯანდაბი რაც იყო. შემდეგ ესე იგი დავბრუნდი აქ, გამოვიყენე ბოლტკათერები, ვიცოდი რომ აქ მჭირდებოდა. ლურჯი გასაღები ახლოს იყო ამ კართან, მიყვანა ზევითან აწყლში ამ გემის თურაც არის. შემდეგ ამ გემის მეორე სართულზე ბევრი ლუტი შემდეგ და იმ რაღაცა ვირთხების მოკლის შემდეგ შემხვდა ეს სეიფი, რომლის კოდიც რა თქმა უნდა ჯერჯერობით არ ვიცოდი, ამიტომ ნუ ეცადე რომ მეპოვნა და ნუ მერე და მერე გაიგებთ, ვიპოვი თუ არა. მე წიგნი ამოვიღე, ვიფიქრე აქ იქნება თქო კოდი, მაგრამ ნოუპ, არ გიპოვია თემო დაწყარდე. ვიპოვი მექანიკური ნაწილი, რომელიც გამახსენდა რომ ჭირდება და ქვევით რაღაც მოწყობილობისათვის. ამიტომ ხო, ესე იგი 5 საათი გჭირდება ეგ, ამიტომ ყურადღებით უნდა ვიყო მაგისათვის ამ ვიდეოში, ამ კადრში. მე გავაანალიზებ საკმაოდ ბნელ და ამ გემზე და გადავწყვიტე იმ რაღაც მოწყობილობის დამზადება, რომელიც ფანარისავით იყო, რომელსაც თავზე იკეთებდი და ასევე ლუტის ესე ვთქვათ გადატანას კივრებში. გავაკეთე რეორგანიზაცია ჩემი ინვენტარის, დაამზადე უკეთესი ნივთები მარაგდი საჭმლით და დაუბრუნდი ესე ვთქვათ ამ გემზე. შემდეგ ესე იგი ავედი ზევით და დამაინტერესა თუ შემეძლებოდა ზევიდან ჩასვლა ქვევით. შემდეგ შემხვდა ჰელიპედი, ამინდოდა ესე ვთქვათ ძალიან ძალიან გამეწალა ეს ვიდეო, იმიტომ რომ მოსაწყენი იქნებოდა რაღაც რაღაც მისიების შესრულება, რომელიც იყო ამ გემზე შესაძლებელი, საჭირო რომ დამემტვრია ეს მთავარი კარი, რომელიც ბოლო სართულზე და გამეგო რა ხდებოდა შიგნით. ამიტომ უცებ გადავახვი ეს კადრი და განახებთ ესე ვთქვათ რა ხდება ამ გემის ბოლო ნაწილში, რომელსაც გჭირდებოდა ბომბის დამზადება, რომელიც დავამზადე ნივთების შედეგად, რომელიც იყო ქვევით, სუსუ ქვევითა ნაწილში გემის.
დაამზადა ეს ბომბი და ხო, გავამტკეთ შემდეგ ეს კარი, როგორც ხედავთ, დავაყენე ბომბი კარებთან. ჰქონდა ესეთი ეფექტი, საინტერესო იყო ნამდვილად. შევედი შემდეგ ამ ოთახში. ნუ დავიწყე ლუტვა, გავხსენი კარები და ხო, ეს ასევე რაღაც რეცეპტი მომცა. Da ho, beuri წერილი იყო ამ გემზე, რაც დავაკვირდი, ასევე ამ ესე ვთქვათ rules-ets, თუ რაც არის გემის rules-ets, Balboa ეწერა, არ ვიცი ეს რას ნიშნავდა. Შემდეგ ვიპოვე ძრავი, რისაც აქ მოვედით, ეს იყო ესე რა ვთქვათ ეს მიზეზი, ეს ორი რამ, რაც ვიპოვე, ძრავი და steering wheel, რომელიც არის ჩვენი raft-ისათვის, კი, ზუსტად, შეგვიძლია მექანიზმის დამზადება და ასევე რულის დამზადება და შეგვეძლება ესე ვთქვათ საიტეს გვინა იქეთ მივმართოთ ჩვენი რაფტი რომ სწრაფა წავიდეს ასევე და ხო ავიღე წერილები და დავბრუნდით ჩვენს რაფტზე. ეს იყო ესე იგი მთლიანი ეპიზოდი, მეცადე რომ რაც შეიძლება მოკლეყოფილიყო, რადგან voice over-ს აკეთებდი, იმიტომ რომ ნუ webcam-ით და რაღაცებით აღარ გადამიღია. მაგრამ გამოვიდა ესეთი. ლუქსუს რომ ნახეთ უფრო მეტი რაფტი არსე, იცით რაც უნდა გააკეთოთ, აუცილებლად დამატებით ლაიკი. ინა რაფტის ეპიზოდი მე მგონი ვერ ავიდა 2000 ლაიკზე, უფრო სწორად ავიდა, მაგრამ როგორც ყოველთვის YouTube-მა დამაკლო ლაიკების რაოდენობა, არ ვიცი რატომ იშობა ასეთ რაღაცას, აი უკვე დიდი ხანია ეს ეგზელდება. რაც ძალიან საშინელი ფაქტია, ზოგ ვიდეოზე მართებს ლაიკებს. და ხო, მოკლედ ძალიან ცუდი არის ჩემი აზრით, თან არ გვემართება, არ ემართება ეს ყველას. და მაინდამაინც ჩვენ, არ ვიცი რატომ, მაგრამ მაინც. და ხო, არა მარტო მე, არამედ სხვა ქართველი YouTuber-ებსაც ადრე ველაპარაკე ამ ყველაფერზე. მაგრამ ხო, ესე იგი ვიცი რომ ავიდა ეს ჩვენი რაფტის ეპიზოდი მთლიანობაში 2000 ლაიკზე წინა მაინც. გამოიწერთ არქივი, ის ახლები ხართ, ისე არ გახვიდეთ ამ ვიდეოდან, რომ გამოიწერთ არქივი, ისე არ გაქვთ ამოწერილი არქი. და ხო, თქვენი იყო Games Sense Kiss-ის წარმატებებს და მეკითხავთ შემდეგ ვიდეოში.